მოგესალმებით, ეთერშია ბოლნისის ხმა მივესალმებით ჩვენს მსმენელს. შეგახსენებთ, რომ ბოლნისის ხმა პროექტი მისი ხმის ფარგლებში ხორციელდება, რომლის მხარდამჭერია DVV International და გერმანიის საგარეო საქმეთა სამინისტრო. დღევანდელი ჩვენი გადაცემის სტუმარი იქნება ქალთა სათემო რადიო ვივის დამფუძნებელი ქალბატონი მარიკო წიქორიძე. გეტყვით იმას, რომ ქალთა სათემო რადიო ევროპის მასშტაბით არის პირველი ქალთა სათემო რადიო. უფრო მეტი ინფორმაციისთვის ქალბატონ მარიკოსთან გადავინაცვლებთ, ის უფრო დეტალურად მოგვეყვება რადიოს შექმნის ისტორიის და მისი მუშაობის ტექნიკის შესახებ. მოგესალმებით ქალბატონო მარიკო, პირველ რიგში გაიცანით ჩვენს მსმენელს. მოგესალმებით, მე ვარ მარიკო წიქორიძე, რადიო ვივის დამფუძნებელი, მივესალმებით თქვენ მსმენელს, გისურვებთ წარმატებებს და ძალიან მიხარია, რომ კიდევ ერთი ქალთა რადიოს ჩაეყარა საფუძველი. მადლობა. მოგვეყევით, როგორ გაჩნდა იდეა იმის, რომ ბოლნისში შექმნილიყო ქალთა რადიო. იქიდან გამომდინარე, რომ ძალიან დიდი ხნით ადრე, ზოგადად ისედაც გვინდოდა, რომ გქონოდა რაღაცა მედია პლატფორმა, ორგანიზაცია Sense, რომლის ადგილობრივი კოორდინატორიც მე ვარ, ერთ-ერთი პროექტის ფარგლებში, Sense-მა გადაწყვიტა, რომ პარტნიორი ყოფილიყო ქვემო ქართლის ქალთა ასოციაცია ქალი და სამყაროსი. ეს იყო პროექტი იყო ოშის მიმართულებით და ძირითადად იმ პრობლემებს ეხებოდა, რომლებიც წყალზე, სანიტარიას და ჰიგიენის მიმართულებით ქალებს, ასე ვთქვათ, პრობლემას უქმნიდა, უწყლობა, არაინფორმირებულობის დონე და ასე შემდეგ და ჩვენ უნდა გაგვეძლიერებინა, ასე ვთქვათ, ამ მიმართულებით 4 წლის მერე, როცა პროექტი დასრულდებოდა, ორგანიზაცია რომელიც ქალებზე მუშაობდა, ქალი და სამყარო და ის უნდა ყოფილიყო ერთ-ერთი ყველაზე მსხვილი რეგიონში. შესაბამისად, როდესაც 4 წელი გავიდა, ძალიან ბევრი, ასე ვთქვათ, მნიშვნელოვანი თემა წამოვწიეთ წინ ქალებთან მიმართებაში და დადგა საკითხი, რომ აი რა შეიძლება ეხლა ისეთი გავაკეთოთ, რომ ქალებისთვის ინფორმაციული დონეც ავამაღლოთ, ვთქვათ, ცნობიერებაც, ჩავრთოთ კიდეც ისინი პროცესებში და თავიდან ქალბატონმა მარინამ თქვა, ხომ არ გაგვეკეთებინა მაგალითად პორტალი. მეთქი არა, პორტალი არა. პორტალი ისეთი იქნება, რომ ყველას დასჭირდება, რომ შიგნით უნდა შევიდეს, რაღაცა ხელსაწყოები უნდა გამოიყენოს. რაღაცა უფრო ისეთი ვიფიქრეთ ტელევიზიაზე და ბოლოს მივხვდი, რომ ყველაზე კარგი იქნებოდა რადიო. და მიხარია, რომ ამ მიმართულებით ქალბატონი მარინაც დაგვთანხმდა. პირიქით თვითონვე მოიფიქრა, რომ სათემო ყოფილიყო ეს, მაგრამ კარგი იქნებოდა თუ კი გავერკვეოდით, იმიტომ რომ არც ერთმა არ ვიცოდით ეს კი გვინდოდა, მაგრამ როგორ უნდა გაგვეკეთებინა და აი ძალიან მალე დავსხედით, დავწერეთ ერთობლივად პროექტი ქალთა გლობალურ ფონდში. საერთოდ არ ველოდებოდით თუ დაგვიფინანსებდნენ, იმიტომ რომ პრაქტიკულად ფონდი იცნობდა ქალი და სამყაროს, მაგრამ დიდი ხნის განმავლობაში მათგან გრანტი არ ქონიათ და არ გვეგონა ესე თუ მარტივად, ასე ვთქვათ, მოგცემდნენ გრანტს და მოკლედ მოგცეს გრანტი და დავიწყეთ უკვე ფიქრი აი იმ, ასე ვთქვათ, დეტალებზე, რასაც რადიოს შექმნა ქვია. ყველაზე პირველი და მთავარი იყო, რომ ჩვენ უნდა გაგვევლო, ასე ვთქვათ, ბიუროკრატიული ნაწილი კანონის მიხედვით და მარილი გურირებელ კომისიაში უნდა შეგვევლო განაცხადი თავისი კონცეფციით და მთელი ამბებით. ამ დროს წარმოიდგინეთ, რომ არც მე და არც ქალბატონ მარინას არ აქვს გამოცდილება, ერთადერთი მე მქონდა გამოცდილება მცირე, ისიც როცა ქვემო ქართლის, ასე ვთქვათ, მედია ჯგუფის დირექტორი ვიყავი, მაშინ სააგენტოს მართვის და იქაც იყო კონცეფცია საჭირო მედიის და აი დავჯექი ესე მარტივად დავწერე ეს კონცეფცია, მთელი სისტემა ავაწყვეთ, რაც იქ ეწერა ყველაფერი შევავსეთ, როგორც ჩვენ წარმოგვედგინა. შევავსეთ, გავაგზავნეთ და დაგვიხარო ეს და თავიდან და გვითხრეს, რომ ესე არა, სხვანაირად უნდა შეგევსოთო, რა კი რადიო გინდათო, უნდა გაიაროთ მაუწყებლობის მოპოვებისთვის, ლიცენზიისთვის, ასე ვთქვათ, ავტორიზაციაო, ჩვენ კიდე პირდაპირ სიხშირეს ვითხოვდით და მოკლედ ძალიან დაგვეხმარა მაშინდელი მარეგულირებელი კომისია, იმიტომ რომ ჩვენ კონცეფციაზე სრული ამ სიტყვის მნიშვნელობით აი ძალიან გაოგნებულები იყვნენ და ძალიან მოეწონათ, თქვენ თუ ამას შეძლებთ, მაგას რა ჯობიაო. მოკლედ მეორედ გაგზავნაზე უკვე საბუთების 24 სექტემბერს
მაშინ წარმოიდგინეთ კოვიდის პერიოდი იყო და ონლაინ ჩაინიშნა არეგულირებელი სხდომა და 24 სექტემბერს ავტორიზაცია, ანუ ლიცენზი გავიარეთ ავტორიზაცია და ინტერნეტში მაუწყებლობის ლიცენზია მოგვცეს კანონის მიხედვით. ესე იყო, რომ თავიდან როცა დარეგისტრირდებოდა, ასე ვთქვათ, ავტორიზაციას გაივლიდა მედია სუბიექტი, ის ჯერ ინტერნეტში მაუწყებელი უნდა იყოს 3 წლის განმავლობაში და მერე შეუძლია უკვე ტენდერზე განაცხადი გააკეთოს იმ სიხშირის მიხედვით, რომელიც მას სურს, იქნება ეს რეგიონული მასშტაბით თუ ქალაქის მასშტაბით. და ის სიხშირეში მის გარდა თუ სხვა ვინმე არ იქნება, მიენიჭება მას, ასე ვთქვათ, ეს კონკრეტული სიხშირე, რაც ჯერ ჩვენ არ გაგვიკეთებია. მოკლედ მივიღეთ, ასე ვთქვათ, ავტორიზაცია, ძალიან გახარებულები ვიყავით, არ ვიცი, არც მახსენდება უკეთესი დღე ალბათ, რომ ჯერ ის რო გითხრეს, რომ სანამ ლიცენზიას მოგცემდნენ და სანამ გავიგებდი, მარტო მე ვესწრებოდი ქალბატონი მარინა შეუძლოთ იყო და ამ შეხვედრას და მეუბნებიან ესეთ რაღაცას, რომ ერთი მითხარით ეს კონცეფცია ვინ დაწერა? ვაიმე დამარტყა თავში, ვიფიქრე რაღაცას იშტერეები, მიწერია ეხლა. ხო და ხა რას მისმევენ ამ კითხვას, ბარე მითხრან რომ არ გაძლევთ და მორჩა დავწყნარდები. მით უმეტეს რომ ჩვენს წინ, ასე ვთქვათ, იყო კიდევ ერთ მედიაზე, სვანეთის სათემო მედიაზე იყო განაცხადი გაკეთებული, გელა მთივლიშვილს ჰქონდა და მაშინ გელას არ ავტორიზაცია არ მისცეს ლიცენზია და მთელი ამბები იყო და ძალიან ისე ვიყავი შოკში. მეთქი უეჭველი ჩვენც არ მოგცემენ თქო და მეთქი მე დავწერე, მე თვითონ დავწერე როგორც მესმოდა მეთქი კონცეფცია, უბრალოდ მეთქი აი რამდენიმე ადამიანს გადავახედე, ვისაც ამ საქმეში ჩახედული იყო მეთქი და იმის მიხედვით გამოვა. აიღო ფურცელი ესე ამობეჭდილიკო და ესეთი უნდა იყოს კონცეფცია მედიისო და ძალიან გამიხარდა. და დავიწყეთ პროექტის მიხედვით, როგორც ქონდა განსაზღვრული, უნდა გამოგვეცხადებინა კონკურსი მოხალისე ჟურნალისტებისთვის. ეს ჟურნალისტები აუცილებლად უნდა ყოფილიყვნენ 14-დან 21 წლამდე. 300 განცხადება შემოვიდა. 300 განცხადება შემოვიდა, ოღონდ რო გითხრათ, რომ 300-ვე ისეთი იყო, რომ აღფრთოვანებული ვიყავით, ხო მოგატყუებთ, ძალიან ბევრი ღამე ვათენე იმის კითხვაში, რომ ვინმე ისე არ გამომრჩენოდა, ნიჭიერი არ გამომრჩენოდა, რაც ყველაზე მთავარი იყო და ამ 300-დან თავიდან შევარჩიეთ 15. და 15-დან ბოლოს დაგვრჩა 8. 8 მოხალისე ჟურნალისტი, გოგონა, არაჩვეულებრივები, სულ ყველა და დღემდე ვამაყობ, რომ ყველა მათგანმა რაღაც მიმართულებით მაინც კომუნიკაციები აირჩია თავის შემდგომ, ასე ვთქვათ, განვითარების ეტაპად. მაშინ სკოლის მოსწავლეები იყვნენ უმრავლესობა და ალბათ ჯერ კიდევ არ იცოდნენ რა იყო ჟურნალისტიკა და რო ვიგებდი, რომ მათმა უმრავლესობამ ეხა ჟურნალისტიკა აირჩია კომუნიკაციების მენეჯმენტი, ძალიან ბედნიერი ვარ დღემდე და იმ 8-დან კიდევ მუდმივ, ასე ვთქვათ, თანამშრომლად დაგვრჩა 1. თუმცა მათგან ძალიან ბევრთან დღემდე მოქვს კომუნიკაცია. თითოეულ მათგანს თუ სურს რაღაცა რომ გააკეთოს რადიოში, როგორც სტარტაპი, როგორც გადაცემა, რომელიც ყველაზე მეტად წაადგება ქალებს, ბუნებრივია მათთვის ჩვენი პლატფორმა ყოველთვის ღიაა. ეს არის თემა, რომელსაც არანაირი ბიზნეს მედია პრინციპები არ ეხება. ისინი არიან აქ დაფრთიანებული ჟურნალისტები, მათ ის სტანდარტი გაიარეს, რომელსაც ძალიან ცოტა ჟურნალისტი გადის დღეს საქართველოში და მე ვფიქრობ, რომ მათი მასალების ხარისხით ბევრად განსხვავდება იმ მედიების და ჟურნალისტების ხარისხისგან, რომლებსაც თუნდაც ის პრაქტიკული კურსი და ის ტრენინგ კურსი არ გაუვლიათ, რომელიც ჩვენთან გაიარეს და ჩვენთან გავლილი ტრენინგ კურსები სრულად იყო დაფუძნებული ომის და მშვიდობის გაშუქების ინსტიტუტის მედია პროგრამაზე. ეს არ იყო მარტივი, ძალიან რთული იყო, ძალიან ბევრთან გავიარე, იმისათვის რომ ბევრი ფული არ გქონდა, რომ ტრენერებისთვის გადაგვეხა და ამიტომ იქიდან გამომდინარე, რომ მე თვითონ ვიყავი ომის და მშვიდობის გაშუქების ინსტიტუტის
ასე ვთქვათ, ჟურნალისტი და ძალიან შემდგომ უკვე ტრენინგების რედაქტორი, ჩავთვალე, რომ მე თვითონ უნდა მეკეთებინა, ეს მე თვითონ უნდა მესწავლებინა, მე თვითონ უნდა მეძებნა თითოეულ მათგანში კარგი ჟურნალისტი, ან აღმეზარდა კარგი ჟურნალისტი და თუ მათში რაღაცას ისეც დავინახავდი, ან აღმოვაჩენდი ცოტა გვიან, რომ ეს არ შეუძლიათ, ესეც მე თვითონ უნდა გამეკეთებინა და ვფიქრობ, რომ ძალიან კარგი გუნდი შეიკრა, გარდა იმ ადამიანებისა, იმ ჟურნალისტებისა, რომლებიც უკვე გამოცდილები იყვნენ და რომლებიც უკვე იყვნენ რადიოში, როგორც საინფორმაციო მიმართულების ხელმძღვანელები, როგორც გადაცემების რედაქტორები და ასე შემდეგ დღემდე ამ გუნდით მოვდივართ და ვფიქრობ, რომ აი ამ 3 წლის განმავლობაში, სხვათა შორის წელს ვფიქრობდით, რომ ტენდერზე შეგვეტანა სიხშირის მოპოვებისთვის განაცხადი, იმიტომ რომ არჩევნების ძალიან მნიშვნელოვანი არჩევნები მოდის და ქალების როლი ამ მიმართულებით ძალიან მნიშვნელოვანია, მაგრამ სამწუხაროდ აი ახალმა რუსულ კანონმა, რომელსაც რუსულ კანონს ვეძახით და ჩემი აზრით, ეს ჩემი სუბიექტური აზრია, სწორედ რომ რუსულია, სხვა შემთხვევაში წარმოუდგენელია უბრალოდ რომ ითხოვდე იმის გამჭვირვალობას, რისი გამჭვირვალობაც უკვე გააქვს სახეზე და ეხლა ნორმატიული აქტები დაიდო და სიმართლე გითხრა უსამართლობის განცდა მაქვს პირველ რიგში, იმიტომ რომ სახელმწიფო თვითონ აი ამდენ რამეს რო ავსებდეს და ასეთი გამჭვირვალე იყოს, ალბათ არ მექნებოდა ეს უსამართლობის განცდა და როცა თვითონ სახელმწიფო ელემენტარულ უბრალოდ აი ისე რომ ვთქვათ რა, რაღაც ღონისძიების ფინანსურ დოკუმენტსაც არ ასაჯაროებს და შენ გთხოვს სიღრმისეულად რამდენი ყავა და წყალი იყიდე და ბოდიში და რამდენი ტუალეტის ქაღალდი, აი ცოტა უხერხულია რა, მით უმეტეს რომ იმ ყავაზეც, იმ წყალზეც და იმ ტუალეტის ქაღალდზეც აუდიტის დასკვნაში ყველაფერი წერია. რაში რა დაიხარჯა, ვისგან რამდენი მივიღეთ და საიტზეა ატვირთული. ძალიან რთულია ამ პროცესში კიდე ვთქვათ, ვეფიქრა იმაზე, რომ მოდი ახლა რომელსაც თან მით უმეტეს ძალიან დიდი ფული ჭირდება და დავფიქრდით, რომ კარგი იქნებოდა ნამდვილად, რომ სიხშირეზე განაცხადი გაგვეკეთებინა, მაგრამ სამწუხაროდ დონორი ორგანიზაციების გარეშე ჩვენ და ბევრი სამოქალაქო ორგანიზაცია და მედია, რომელიც რეგიონში მუშაობს, არ არის გაანებივრებული იმით, რომ საკუთარი ფული კონდეს და ამ საკუთარი ფულით აკეთოს რაც უნდა, იმიტომ რომ რეგიონში მედიისთვის რეკლამა პრაქტიკულად არ არსებობს. თუ ასე ვთქვათ, კარგი პარტნიორი არ ყავს, ჩვენ კიდე პარტნიორები არ ყავს, დაფუძნებელი არის სამოქალაქო ორგანიზაცია და ვართ ასე ჩვენთვის მარტო თუ რამეს ვიძიებთ ჩვენი, ასე ვთქვათ, მართლა, აი ესეთი მყისიერი მარიფათი თუ რასაც თქვია და აი რაღაცა მიზერული ხელფასებით გაგვაქვს რადიო, ვიღაცა იტყვის რა ძალა გადგიათო, ის ძალა გვადგია, რომ დღეს მაგალითად თუ ქალების ერთ ნაწილს მაინც აქვს ინფორმაცია წყალზე, სანიტარიაზე, ჰიგიენაზე, საკუთარ უფლებებზე, ადრეულ ქორწინებაზე, ასევე იმაზე ვთქვა თუნდაც ქვიარ ადამიანებზე და მათ უფლებებზე, ვფიქრობ, რომ პირველ რიგში აი ბოლო 3 წელი თუ რამე გვიკეთებია, აი ეს არის. გარდა მაგისა, ჩვენ ვიყავით ყოველთვის ეპიცენტრში იმ მოვლენებისა, რაც დედაქალაქში ხდებოდა, ან მის მიღმა. არასოდეს არც ერთი თემა რადიოს ყურადღებოთ არ დარჩენია, მიუხედავად იმისა, რომ რადიო ვართ და ინტერნეტში მაუწყებლობთ, ყოველთვის გქონდა ვიზუალიზაციის საშუალებაც იმისთვის, რომ საზოგადოებას ჩვენი გადაცემებით, ვიდეო პოდკასტებით, ვლოგებით ენახა, ირგვლივ რა ხდება, აქციებიდან შენ ყველაზე კარგად იცი, ყოველთვის ანიქვართ და ანიქიდან გვაქვს ჩართვები, ან არა და რეალურ დროში და რეალურ სივრცეში ვიღებთ ხოლმე ინფორმაციას და ვაწვდით საზოგადოებას და სწორედ ამის დამსახურებაა ის, რომ 22,000-ზე მეტი მომხმარებელი ყავს, მაყურებელი და ასე ვთქვათ, მკითხველი ყავს ჩვენს Facebook გვერდს. სოციალური მედია კიდე სხვა თემაა, ბუნებრივია,
მედია, მაგრამ როცა გინდა განვითარება და მით უმეტეს როცა რადიო ხარ, შენი ასე ვთქვათ, კონტენტი და შენი პლატფორმა არის სიხშირე. და ჩვენ ზუსტად ამისკენ ვისწრაფოდით, ეს გვინდოდა, მაგრამ ამ კანონით პრაქტიკულად სახელმწიფომ დასამარა ყველა მედია განვითარებისთვის. იმიტომ რომ სხვა შემთხვევაში, სხვა შემოსავლის წყარო კანონში წერია, რომ ესე იგი უნდა დარეგისტრირდეს და რასაც უნდათ იმას გააკეთებენ, როცა უნდა მაშინ შემოვლენ, რასაც უნდა იმას გაგიკონტროლებენ, თუ არ დარეგისტრირდები და გაყადაღებენ, ეგ იმას ნიშნავს დაგაჯარიმებენ, რომ გააჩერო. და ამის გაჩერება ნიშნავს, რომ უნდა დაუბრუნდეთ მინიმუმ 40 წლით უკან. მინიმუმ 40 წლით უკან. მით უმეტეს, რომ დღემდე წარმოიდგინეთ რა დონეზეა ადრეული ქორწინება და არავინ ამას არ აკონტროლებს. თამამად ვამბობ ამ სიტყვას, არავინ არ გამომიხტეს და არავინ არ მითხრას, რომ აი ამას ვუყურებთ იმას, ვაქცევთ ყურადღებას აი მშობლებს, ასე არავინ არაფერს რეალურად არ აკეთებს. ფაქტის სახეზეა, წელიწადი გავიდა იმ გოგონას გარდაცვალებიდან, დმანისიდან რომ მოიტაცეს, ხო? მშობლები რო არიან, ეხა დედა რო არის სამართალში მიცემული. წარმოიდგინეთ და რომ გამოიყვანა რატო არც ერთმა არავინ არ გაამახვილა ამაზე ყურადღება. დღემდე ხდება უკაცრავად დღემდე ხდება მსგავსი სიტუაციები, არ მომერიდება ამისი თქმა, ეს არის სერიოზული პრობლემა. სერიოზული პრობლემა და თუ ვინმე დღეს წინააღმდეგობას უწევს ზუსტად ის მე-10, მე-9 და მე-8 კლასელი გოგონები, რომლებსაც რეალურად ისევ საკუთარი ოჯახებიდან ათხოვებენ. ისინი მათ აქვთ პირველ რიგში ჩვენგან ინფორმაცია რა არის კარგი. ისინი არიან ხოლმე ყველაზე ხშირად ჩვენი პოდკასტების გმირები, ჩვენი პროექტების ასე ვთქვათ ბენეფიციარები და ჩართული ადამიანები, გმირები, რომლებსაც საკუთარ თავზე გადააქვთ მთელი აი ეს ადრეული ქორწინების წნეხი. მოქალაქეებმა როგორ მიიღეს ახალი რადიო, როდესაც გამოჩნდით? აი ქალთა რადიო, რა რეაქცია ჰქონდათ მოსახლეობას ამის? თავიდან მინდა გითხრათ, რომ არავის არ ჯეროდა. ყველა გეკითხებოდა, რომ რა თქმა უნდა, სურვილი ძალიან დიდი იყო და არ შემიძლია არ გავიხსენო. ფატი ტვილდიანი, რომელიც ძალიან მხარში გვედგა, იმიტომ რომ ზუსტად 2 თვე მოვამდონვეთ შენობის მოძიებას. და გენდერული საბჭო იყო ერთადერთი ნათელი წერტილი, ასე ვთქვათ, ბოლნისის მუნიციპალიტეტის მერიის, ვინც ვისაც ვუთხარით, სენს ჰქონდა ამ შენობაში ერთი ოთახი და ვთხოვეთ, რომ თუ მაინც და მაინც იქნებ აი სენის ოთახს დავთმობთ და მოგვეცით ძველი ტელევიზიის აი ეს სტუდიის ოთახი, სადაც ახლა ჩვენ ვართ. ეს იყო მაშინდელი ნიუსრომი და მე სტუდია, მე-5 არხის ტელევიზიის, რომელიც 90-იან წლებში ჩამოყალიბდა, ასე ვთქვათ, ბოლნისში და ძალიან დიდი ხანი, ძალიან კარგი ტელევიზია იყო, დამოუკიდებელი მედია, რომელიც 2006 წელს დახურეს. და ვთხოვეთ, რომ აი თუ შესაძლებელია, უბრალოდ მე ვიცოდი, მაშინაც აქ მუშაობდი და ვიცოდი, რითი იყო ეს კედლები აშენებული, სპეციალურად სტუდიისთვის იყო განკუთვნილი, ანუ ხმა იყო და იხშობოდა და ასე შემდეგ და არ გადიოდა და ბევრად უფრო მარტივი იქნებოდა აქ სტუდიის გაკეთება რადიოსთვის, ვიდრე სხვაგან. მიუხედავად იმისა, რომ სხვაგანაც ვეძებდით, იმიტომ რომ არ ვიცოდით, მოგცემდნენ თუ არ მოგცემდნენ. შესაბამისად დაგვთანხმდნენ, მოგცეს, ასე ვთქვათ, შენობა 2 წლიანი ვადით, გადმოგცეთ უზურპუქტი ქვია, მე მგონი, გადმოგცეს და დავიწყეთ და სასწაული იყო ის, რომ არავინ არ იცოდა, არავინ არ ელოდა, ფიქრობდნენ, რომ კაი მივცეთ რას გააკეთებენ, ახლა ვინ მისცემს ამათ ორნიარიან ლიცენზიას, მაგრამ ინფორმაცია რომ დავდეთ იმაზე, რომ რადიო ვივი მოიპოვა ლიცენზია და ჩვენ ბოლნისის სათემო რადიო იქნებით და ქალებზე ამას და ამას გავაკეთებთ, რაღაცა სასწაულები მოხდა. პირველ რიგში რა თქმა უნდა ჩემი კოლეგებისგან და უნდა აღნიშნო ეს აუცილებლად, თუ კი ვინმე სამ ქვეყანაზე გაუხარდა, ეს იყვნენ ჩემი ყოფილი კოლეგები.
რომლებსაც როგორც კი ჩვენ ეთერში გავედით, პირველი ეთერი სწორედ მათ დავუთმეთ. ის ადამიანები, რომლებმაც მე ჯერ უნივერსიტეტში რო არ მქონდა ნასწავლი, IWPR-ის კურსი რო არ მქონდა გავლილი, ის რა ქვია, ევრონიუსში რო არ ვიყავი, აი სადაც ვიყავი, იქ რომ არ ვიყავი. და არავინ რომ არ ვიყავი, ჯერ მათ რომ მასწავლეს რა და როგორ უნდა მეკეთებინა, აი ზუსტად იმათ დავუთმეთ პირველი რადიო. რა თქმა უნდა, პირველი რადიოს პირველი ეთერი, რა თქმა უნდა, ყველაზე მნიშვნელოვანი იყო გავაგრძელებდი თუ არა მე იმ ადამიანებთან ურთიერთობას, რომელთან ერთადაც მანამდე ვმუშაობდი. ჩავთვალე, რომ ძალიან სუბიექტური ვიქნებოდი და არ ვიქნებოდი ობიექტური. რომ სხვებისთვის არ მიმეცა შესაძლებლობა, ამიტომ ის ჟურნალისტები ავიყვანეთ რადიოში, რომლებიც იყვნენ ქალები, მაგრამ მარტოხელა ქალები, მარტოხელა დედები და რომლებსაც რეალურად მართლა ძალიან სჭირდებოდათ სამუშაო და ჩვენი დახმარება. შესაბამისად ვფიქრობ ამ გადასახედიდან რომ შეიძლება ძალიან ბევრს უნდოდა რადიოში და დღესაც შეიძლება ძალიან ბევრს უნდოდეს, მაგრამ რა კი რადიო მაინც არის იმ ქალებისთვის, რომელთა ყველაზე მეტად სჭირდებათ, ასე ვთქვათ, დახმარება, ვისაც უკვე გაყვალული აქვს გზა და აქვს თავისი საქმე, ხო ცოტა რთული იქნება მისთვის აქ მუშაობა, მაგრამ ვისაც სჭირდება მხარდაჭერა და ვისაც ყველაზე მეტად შეუძლია რომ დღეს რადიო მისცეს მაქსიმალური, ზუსტად ის ადამიანები არიან დღეს რადიოში. ჩვენ არ გვაქვს ისეთი სისტემა რადიოში, რომ ყოველდღიურად მაგალითად 10 ადამიანი იყოს რადიოში, არა, ეს იმდენად კარგად არის გადანაწილებული და მე ძალიან მომწონს ეს სისტემა, რომ ყველამ თავის საქმე იცის და ერთმანეთს ხელს არ უშლიან, როცა ერთს აქვს საინფორმაციო ჩასაწერი, მეორე მიცის თავის მისვლის დრო, როცა მეორეს გადაცემა აქვს ჩასაწერი, მესამე პოდკასტისთვის იცის, როდის უნდა მივიდეს და როდის უნდა მოემზადოს. მიუხედავად იმისა, რომ ჩვენ კიდე ერთხელ ვიმეორებ, არ ვიყავით, ასე ვთქვათ, არ ვარ რადიო არ არის ვიზუალური აღქმის, ასე ვთქვათ, მედია პლატფორმა, მაგრამ ჩვენ შევქმნით ვიზუალური მხარეც და ყველა ჩვენი გადაცემა არ არის მხოლოდ ხმა, არის კადრიც. შესაბამისად, ეს იყო ახალი სიტყვა და ამ ახალ სიტყვას, ყოველ შემთხვევაში ბოლნიშტორი მარნეულში ამას ისედაც გააკეთებდა რადიო მარნეული და მათ სხვა ფუფუნების, ასე ვთქვათ, თემა ქონდათ, ბევრად უკეთესი აპარატურა, ბევრად უკეთესი გარემო იმისთვის, რომ ასე ვთქვათ, ეკეთე მართალია უფრო რთული, მაგრამ ყოველ შემთხვევაში რადიო მარნეული BBC-მ დააარსა თავის დროზე და ამას გულისხმობს საფუძველში, უკეთეს საფუძველში და უკეთეს გარემოში, თუმცა ჩვენ შევძელით, რომ მათთან ერთად, მათთან გათანაბრებულად დღეს რადიოც თავის სიტყვას ამბობს და ძალიან მნიშვნელოვანი იყო, რომ ჩვენ ისეთ თემებზე დავიწყეთ სამუშაობა, ისეთი თემების გაშუქება დავიწყეთ, რომელსაც ძალიან ისეთი ტელევიზიები, ცენტრალური მედიები, რადიოები უფრთხიან, მაგრამ ჩვენ იმხელა ტრენინგები გავიარეთ და კომუნიკაციაში ვიყავით აბსოლუტურად ყველა ექსპერტთან, რომ ჩვენ არ დაგვიშვა რაიმე შეცდომა. იქნებოდა ეს ადრეულ ქორწინებაზე, იქნებოდა ეს ქვიარ ადამიანებზე, LGBTQ თემზე, არ ქონდა მნიშვნელობა და მე მეგონა, რომ ძალიან ისე თავიდან მივდექით ძალიან ფრთხილად. მაგრამ ბოლნისი არის იცით როგორი ადამიანების ქალაქი? არავის არ ეკონოს, რომ თუ როდესღაც ჩუმად არიან რაღაცა არ ესმით, ძალიან კარგად ესმით, ძალიან განათლებული და მაღალი სტანდარტის ქალაქია. ამით იმის თქმა მინდა, რომ ყველა თემა ზუსტად ისე მიიღეს, როგორც უნდა მიიღოთ. ყველა თემაზე კამათიც ყოფილა, შეიძლება ეთერის მიღმა, ყველაფერი ყოფილა, ოღონდ როგორც სხვაგან ხდებოდა სტუდიებში ხოცავდნენ ერთმანეთს და აქ არასოდეს ეს არ ყოფილა. უკითხავთ კიდევაც აი ამ თემაზე, იმ თემაზე, აი თქვენთან ესე როგორ არის, მაგრამ არასოდეს არამის ღვარს არ გადასულა და სწორედ ამიტომ მე როცა რადიოში შემოსასვლელ კარს ვაკეთებდი,
უმრავლესობა მითხრა რომ ალბათ გარედან რკინის გისოსები უნდა გააკეთოთ, ხო? იმიტომ რომ შუშაა მთლიანად და არა გულთხარი არ არის საჭირო. და დღემდე 3 წელია ჯვარი წერია. 3 წელია, ცოტა მეტი რადიოში არანაირი კონფლიქტი არ მომხდარა. მიუხედავად იმისა, რომ ყველა თემაზე ვმუშაობთ, ყველა თემაზე აქტიურად ვსაუბრობთ, ხმამაღლა ვსაუბრობთ და აი ძალიან ბევრი თემაა, რომელიც ჩვენი გაშუქების შემდეგ განსაკუთრებით სამოქალაქო ჟურნალისტიკის ფორმატით გაშუქების შემდეგ მოგვარებულა და ჩემთვის ეს არის ძალიან დიდი სიამაყე, იმიტომ რომ ყოველთვის ვთვლიდი, რომ ძალიან მნიშვნელოვანია მედიის უკან ვინ დგას და თუ ზუსტად იცი ვინ დგას და როგორი, იმას არა მხოლოდ შეიძლება ხმამაღლა ვთქვა, მაგრამ ესეა, არა მხოლოდ მთავრობა ენდობა, არამედ საზოგადოებაც და ჩვენ BBC-ის სტანდარტით რა კი ავიღეთ და ვმუშაობთ, ესე არის BBC-ც ესე მუშაობთ, ეხლა ძალიან ისე ხმამაღლა არ მინდა გამომივიდეს, მაგრამ შეიძლება იმდენი შესაძლებლობები არ გქონდეს, რამდენიც BBC-ს აქვს, მაგრამ მე ვთვლი, რომ ზუსტად აკადემიური საზოგადოება ყავს ამ ქალაქში და რა თქმა უნდა ამ ქალაქს როგორი საინფორმაციოც სჭირდებოდა მედია, ისეთი მედიაც არსებობს. შეგვიძლია რომ უფრო უკეთესებიც ვიყოთ, უბრალოდ ცუდია, კიდე ერთხელ ვამბობ, ცუდია კანონი, რომელიც მიიღო ხელისუფლებამ, ის ასამარებს დამოუკიდებელ მედიას, შესაბამისად ჩვენც აი ზუსტად აი ეს ყველაზე მთავარი რაც განვითარების საშუალებას არ მოგცემს, ეს იქნება ჩვენი ფინანსების არქონა. რის წინაშეც ეხლაც ვდგავართ და მარტო ჩვენ არ ვდგავართ ეხლა ყველა სამოქალაქო ორგანიზაცია, ყველა მედია ორგანიზაცია ეხლა ამ დღეშია. ყველაზე მთავარი კიდე რისი თქმაც მინდა არის ის, რომ თუ კი რადიო არ იქნება, ჩათვალეთ, რომ არავინ იქნება, ვინც პრობლემაზე ხმას ამოიღებს. მე შემიძლია გაჩვენოთ ჩემი მესენჯერი, აი აბსოლუტურად ანონიმური ადამიანები რო გწერენ, რომ აი აქ ეს, აი კაზრეთის გზა ავიღოთ. ხო? საერთოდ არ მქონია საქმე, ისე ავედი იმ ადამიანების თქმით, ისე გადავიღე ის გზა, ისე ჩამოვედი, მეორედ ისე გავიგე, რომ დავდეთ ეს ამბავი უკვე დაიწყო. ხო, ხო შეიძლებოდა რომ აი ან მანამდე გაეკეთებინათ, ან არ გაეკეთებინათ, ხო? ფაქტია. რომ ჩვენ რო დავწერეთ ერთხელ, ორჯერ და სამჯერ, მესამედ მისვლაზე დაიგო ის გზა. ძალიან მარტივია, ხო? ასეთი რამდენი თქვა, არ ვიცი, განათებები ცენტრალურ ქუჩაზე, არ ვიცი. აი ის არა ქვია, სკოლის წინ. წყალი არ გვაქვს. ხო, აი წარმოიდგინე, ნუ წყალზე ხო ზედმეტია საერთოდ ლაპარაკი. რამდენი პრობლემა თქვა, რომელიც თქვით და მოგვარდა. და ბოლოს, აი იმ ქალებს რას ურჩევდით, რას ურჩევს რადიო ვივი და აქ თუ არა იმ ქალებს, როგორც წეგან ვისაუბრეთ დღეს იმის შესაძლებლობა, რომ რადიო ვივის კარი იყოს მათთვის ღია, შემოვიდნენ და ცადონ აქ ბედი. რას ურჩევდი? ამ ქალებს ურჩევდი, რომ თამამად გადადგანეს ნაბიჯი, იმიტომ რომ ჩვენ ზუსტად ამისთვის ვართ აქ. თამამად მათ გადადგანეს ნაბიჯი, ასევე ქალებს ურჩევდი, რომ მათი როლი მანამდე დაინახონ, ვიდრე ჩვენ მათთან მივალთ. ყველა ქალს მინდა უთხრა, რომ მათში ყველა მათგანში აბსოლუტურად განურჩევლად ასაკის, განურჩევლად რელიგიური თუ ტრადიციული არ აქვს მნიშვნელობა. ყველა ქალში არის ერთი ძლიერი ადამიანი, რომელსაც სჭირდება ისევ საკუთარი თავის ბიძგი. და მე ვფიქრობ, რომ მათი როლი თუ კი სადმე უნდა გამოიკვეთოს დღეს, უნდა გამოიკვეთოს აქტივიზმში, აქტიურობაში. განსაკუთრებით ეხლა, როცა ვდგავართ არჩევნების წინ და როცა ეს არჩევნები არის გადამწყვეტი, მათი როლი არის უმნიშვნელოვანესი. მაშინ, როცა პარლამენტმა გააუქმა კვოტირების სისტემა, ანუ ჩათვალა, რომ ქალების როლი საერთოდ აღარ არის მნიშვნელოვანი. მაშინ, როცა თითქმის ყოველ კვირას ვიგებთ ფემიციდის ახალ შემთხვევას. მაშინ, როდესაც ყოველ დღე, არ ვიცი, ვიგებთ როგორ
ექცევიან ქალებს, ვთქვათ, როგორ სცემენ, როგორ კლავენ, როგორ უშვებენ სამსახურებიდან საკუთარი აზრის გამოხატვის გამო, საკუთარი პოზიციის გამო. სწორედ ამიტომ ქალებმა უნდა ისწავლონ ხმის ამოღება. თუ კი ქალები ამოიღებენ ხმას, ჩვენ ბევრად სხვანაირი საზოგადოება გვექნება. რატომ იცით? ყველა მსოფლიოში ყველგან აბსოლუტურად ქალებს აქვთ განსაკუთრებული მისია ყველაფერში. ისინი დიპლომატიას ალაგებენ. დიპლომატიურად ალაგებენ, სახელმწიფო მიდგომებსაც კი ალაგებენ სხვანაირად. ისე რომ აი რაღაც ფეტიშურად არ გადადიან რაღაცეებში. ამიტომ ყველა ქალს განსაკუთრებით თუ მათ ლიდერული თვისებები აქვთ, სადაც არ უნდა იყვნენ. იქნება ეს სოფლად, იქნება ეს ქალაქად, თუ არ აქვს თაში თუ ბარში, არ აქვს მნიშვნელობა, მათი საქმე, ძირითადი საქმე იქნება ის, რომ რასაც ფიქრობენ, რომ სწორია, ამაზე ხმამაღლა ისაუბრონ. ისაუბრონ ქალების როლზე, ისაუბრონ იმაზე, რომ რაც შეიძლება მეტი ქალი წავიდეს პოლიტიკაში. ისაუბროს იმაზე, რომ პოლიტიკაში თუ არ წავლენ, თავის სოციუმში იყვნენ ლიდერები, რომ ყველა პრობლემა, რომელიც მათ ირგვლივ არის, არ გაჩუმდნენ. ხმამაღლა უნდა ისაუბრონ. პასუხისმგებლიანი მოქალაქეები პირველ რიგში ქალები უნდა იქცნენ. რატომ? იმიტომ რომ ყველა პრობლემა, რომელიც ჩვენს გარშემო ხდება, ყველაზე მეტად სწორედ ქალებზე აისახება. ნებისმიერი პრობლემა, რომელზეც აი ფეხი რო გადავდგათ, ხო, ნებისმიერი პრობლემა შეგვხვდება. პირველი თუ კი ვინმეზე აისახება, ეს არის არ მიყვარს ამ სიტყვის გამოყენება, მაგრამ უნდა გამოვიყენო, ეს არის მოწყვლადი ჯგუფები და ამ მოწყვლად ჯგუფებში ძირითადად შედიან ქალები და ბავშვები. შესაბამისად, იმ ბავშვებს რო დავეხმაროთ, ჩვენ ქალები უნდა ვიყოთ ძლიერები. ამიტომ ვურჩევდი ყველას, თუ კი ვინმეს რამის გაკეთება სურს, თუ კი ვინმეს რამის თქმა სურს, თუ კი ვინმეს გონია რომ მართალია, მაგრამ ვერ ამბობს, იმიტომ რომ ხარდაჭერი არ აყავს, ჩვენ აქ ვართ და ვიქნებით ყველას გვერდში მდგომი, ყველას აზრის გამტარებლები, ბუნებრივია მთავარია რომ ჩვენს რადიოს პრინციპებს არ ეწინააღმდეგებოდეს მათი აზრები, თუმცა ამაშიც დავეხმარებით, რომ სწორი გზა ვაჩვენოთ და ნებისმიერ მათგანს დავეხმარებით იმაში, რომ მათი როლი კიდევ უფრო იყოს, ასე ვთქვათ, აქტიური საზოგადოებაში და ჩართულებიც უფრო მეტად იყვნენ. თვითონაც ვერ მიხვდები, აი ხანდახან როცა სოფლებში გავდივართ ხოლმე, განსაკუთრებით ქაბატონი მარინა თავის პროექტებით, როცა სოფლებიდან ინფოს დადებს ხოლმე, ხვდები ერთ რაღაცას, რომ ამ ხალებმა თვითონაც არიციან, ამხელა ძალა აქვთ. თვითონაც არიციან, რამდენად შეუძლიათ საკუთარი პრობლემების მოგვარება, თუ კი ერთ რამეს გააკეთებენ, ხმას ამოიღებენ. თავის დროზე ქალებს არჩევნებში მონაწილეობის მიღების უფლება რო ქონოდათ, ხმა ამოიღეს. და ეს იყო უმნიშვნელოვანესი ნაბიჯი. და მე დღესაც ვფიქრობ, რომ ძალიან ბევრი მსგავსი პრობლემის მოგვარება შეუძლიათ ქალებს ერთი რამით. ხმის ამოღებით და ამ ხმის ამოღებისთვის ჩვენ დავუთმობთ ჩვენს მიკროფონს. მადლობა ძალიან დიდი იმისთვის, რომ იყავით ჩვენი გადაცემის და ჩვენი მსმენელის სტუმარი. მადლობა თქვენ და თქვენც ასევე მიგულეთ თქვენს გვერდით. მიხარია თქვენი არსებობა და მიხარია იმ 15-ვე ქალთა რადიოს არსებობა, რომელიც DVV International-მა ახალგაზრდულ, ასე ვთქვათ, ცენტრებთან ერთად გააკეთა. წარმატებებს გისურვებთ. მადლობას ვუხდი ქალბატონ მარიკოს, რომ იყო ჩვენი დღევანდელი გადაცემის სტუმარი. ხოლო ჩვენს მსმენელს დაუნშვიდობები და შეგახსენებთ, რომ გელოდებათ თეთრი კარავის მეოთხე ეპიზოდი. მე ბედნიერ კვირას გისურვებთ და ნახვამდის. გამარჯობა, ხომ იცადით? ეხლა საბოლოოდ გადაწყდა, რომ ჩვენ გადაცემას ერქმევა თეთრი კარავი, თეთრ კარავს გაუმარჯოს. მოგწერეთ თუ რამე გაქვთ სათქმელი, ისეთი რასაც სხვაგან ვერ ამბობთ. ჩვენ ყველაფერს მოვისმენთ და დაგეხმარებით პრობლემების გადაჭრაში. აბა ველოდებით თქვენს წერილებს. ოღონ ხმოვან წერილებს. იმიტომ რომ ჯერ ჩვენ კითხვა არ ვიცით.
გახსოვთ რომ გითხარით. ბებია ჩემის მეგობარს მერის გაგაცნობთ მეთქი. აი მერია დღეს ჩვენი თეთრი კარავის პირველი სტუმარი. მერი ჩემი ბებოს მეგობარი. ძალიან სასაცილო ქალია. არა, სასაცილო კი არა. საყვარელი ბებოა. სასაცილო ხურები ახურებს. ახლა ბუმბულებიანი შლაპი მოვიდა. მე და ნინა ორი თეთრი ბული ჩუმად გამოვაძრეთ და კარავზე მივამაგრეთ. ვერც დაინახა. გამარჯობათ ქალბატონო მერი. აბა მოგვიყავით თქვენ შესახებ. ვინ ხართ? რა საქმიანო? რა მოგწონთ? რა არ მოგწონთ? რაზე ოცნებო? აბა დაიწყეთ. გამარჯობა, მოგესალმებით თეთრი კარავიდან. მე ვარ მერი 71 წლის. მუსიკის მასწავლებელი. ძალიან ბევრი მუსიკოსი მყავს აღზრდილი და უფრო მეტი კი კარგი მსმენელი. აბა მუსიკის მოყვარული მსმენელი თუ არ გეყოლება, რა აზრი აქვს ისე ვისთვის უნდა დაუკრა. აი 70-ს გადავცდი და ყოველი ჩემი დილა იწყება ფორტეპიანოზე დაკვეთ. ჩემი დიდი დარდია რომ სულ დაიხურა მუსიკალური სკოლები და რამოდენიმე თითებზე ჩამოსაცვლელი დარჩა. მას ხო არ შეგვისურვებთ. თქვენთვის შევასრულებ ჩემს საყვარელ შოპენის ნოქწონს. რაზე ოცნებობთ? ქალბატონო მერი. კიდე რამეს ხوار გვეტყოდით? რამეს? რაზე ოცნებობ? რაზე ვოცნებობ? რამდენიმე წლის წინ პარიზში დამპატიჟა ჩემმა ყოფილმა მოსწავლემ და გარდა იმ საოცრებებისა, რაც ამ ქალაქში ვნახე, ჩემთვის ყველაზე შთამბეჭდავი ის იყო, რომ ჩემი ტოლები, ჩემზე უფროსებიც კი ყოველდღე ხვდებიან ერთმანეთს. ერთად საუზმობენ, სადილობენ, ვახშმობენ. სავსეა კაფეები მომღიმარი მოხუცებით, რომლებსაც ერთმანეთთან ყოფნა უხარიათ. ეს რატომ არ არის ჩვენთან? ძალიან წყდება გული და ვოცნებობ, რომ ჩემს მეგობრებთან ერთად ყოველდღე თუ არა კვირაში ერთხელ მაინც სადმე კაფეში. თუნდაც მარტო ჩაი დავლიოთ, მაგრამ ვერავინ ვერ ავიყოლია. გაიგეთ ბებოებო? რა პრობლემაა? აბა, ეხლა ვერ გადავვრეკეთ. თქვენს მეგობრებს ჩემთან ხვდით შეხვედრაზე. ახლავე. მე მადლობას გვეტყვით. მალე გაიგებთ კიდევ ბევრ ახალ ამბავს. ჩემი თეთრი კარავიდან. ჩემი ტოლები უფრო დიდები, იმაზე დიდები, ძალიან დიდები, ძალიან მოხუცების ამბებსა. ჩვენ ყველას დავახმარებ, ვისაც ჩვენი დაახმარება სჭირდება. არ დაიჭერებთ. იმდენი წერილები მოგვივიდა. ყველას მოსმენა ვერ კი მოვასწარებთ. ხომ გახსოვთ? ჯერ ჩვენ კითხვა არ ვიცით. ამიტომ ხმოვანი წერილები უნდა გამოგვიგზავნოთ. დამშვიდობებით დაველით თქვენს წერილებს. თეთრი კარავი იმისთვის არის, რომ თქვენი ცხოვრება უკეთესი გახადოს. ნახვამდით 1 კვირით გამშვიდობებით. მომავალ შეხვედრამდე.